ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარემ ოლექსანდროშვილმა 3 აპრილს ბრიფინგი გამართა და განაცხადა, რომ მისი თანამდებობიდან ჩამოცილების მიზნით გამგეობის თანამშრომლებზე ზეწოლა ხორციელდება. Კერძოდ, 27 მარტს გამგეობის თანამშრომელს რევაზ მერაბიშვილს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის სამცხე-ჯავახეთის სამმართველოში 5 საათის განმავლობაში კითხავდნენ და მისი საწინააღმდეგო ჩვენება ფსიქოლოგიური ზეწოლის შედეგად მიაცემინეს. დაიძულეს ის მოეწერა ხელი იმ ჩვენებას, რომელშიც ეწერა, რომ თითქოს ოლექსანდროშვილი საკრებულოს თავმჯდომარე აიძულებდა ამ თანამშრომლებს, რომ მიიღოთ ეს ობიექტი იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც დღეს არის. მათ განაცხადეს, რომ ეს ამ ობიექტზე არ არის, არის რაღაც დარღვევები, სერიოზული დარღვევები და ვითომ მე ვიყავი ინიციატორი და ვაძალებდი ამ სამსახურის ყველა წევრს გარკვეულწილად, რომ მიიღოთ დროულად ეს ობიექტი და მოეწერათ ხელი მიღება ჩაბარების აქტზე. საკრებულოში გამართულ ბრიფინგს თავად მერაბიშვილიც ესწრებოდა, თუმცა მის ნაცვლად ადვოკატმა ნუგზარ სამარჯიშვილმა ისაუბრა. ეს ფაქტი იმით ახსნეს, რომ მერაბიშვილი ფსიქოლოგიური ზემოქმედების ქვეშაა და საუბარი უჭირს. საუბარში გაიგო, რომ ბატონი რეზოშვილი საპატრულო პოლიციის თანამშრომელი იყო და დაემუქრნენ ოჯახის წევრების მათ შორის შვილის მისამართით სამსახურიდან გათავისუფლების დასაშვები. რამაც საბოლოოდ დატეხა ეს ადამიანი და დათანხმდა, რომ დაეწერა ჩვენება, მოაწერდა ხელს, რომ მას და მის ოჯახს რაიმე სახის პრობლემა არ შექმნა. Ну, ამის შემდეგ მისთვის უცნობი შინაარსის ტექსტი დაიწერა და ჩვენთვისაც დღემდე უცნობი შინაარსის ტექსტი დაიწერა. Ну, ბუნებრივია, რომ იმ საუბრის შინაარსიდან გამომდინარე ბატონი ოლეგის წინააღმდეგ მიმართული რაზედაც მოაწერა ხელი, ხელმოწერი დადასტურდა და ის შემდეგაც გაათავისუფლეს ის და გამოუშვეს სახლში. ბრიფინგის დასრულებისთანავე მედიას ვიდეო ჩანაწერი გადასცეს, რომელშიც მერაბიშვილი დაკითხვის დეტალებს იხსენებს. 25 წუთიან ვიდეოში მერაბიშვილი ამბობს, როდის და რა ვითარებაში მიიყვანეს დაკითხვაზე, რაზე ესაუბრებოდნენ და რატომ მოაწერა ხელი იმ ჩვენებას, რის მიცემასაც მისგან ითხოვდნენ. გასაგები იყო რა მაგით, რომ მერე გამომდებოდა. ولولو ამდენი ჯიკავის მე ამოვიდა და შეხარ სადაც ეს მოგიწეხინა ხი რომ გამასრულებ ბალედია დაწერეს მე თვითონ და მოაწერე ხი. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის სამცხე-ჯავახეთის სამმართველოში მედიასთან კომენტარი არ გააკეთეს. თუმცა სატელეფონო საუბარში საგამოძიებო სამსახურის პრესსამსახურის თანამშრომელმა განაცხადა, რომ მერაბიშვილზე ზეწოლას ადგილი არ ჰქონია. ადგილობრივ თვითმმართველობაში ირწმუნებიან, რომ მათ წინააღმდეგ მიზანმიმართული კამპანია დიდი ხნის წინ დაიწყო. მოვიდა ჩვენთან ერთ-ერთი პიროვნება, მე შეგნებურად გვარი სახელს ვერ დავასახელებ და პირდაპირ გითხრა, რომ იმ ერთ-ერთი ქალბატონის მეუღლე, ვინც ჩივის, იმის ნათქვამი, რომ ბატონი ბესოვო წინააღმდეგ საერთოდ არ მაინტერესებს ვარაფერი, უბრალოდ ეგ მოყვა ამ სიტუაციაშიო. Да ту гвелчи дамидგებაო ოლექსანდროშვილის წინააღმდეგ მის მამსაჩივარს გამოვიტანო. აქედან გამომდინარე ეს იყო კარგად ორგანიზებული. ლაშა ამირაჯიბი, რომელიც ახალციხის ციხის დირექტორის თანაშემწე და სანდროშვილთან დაახლოებული პირია, ამბობს, რომ ამ საქმეში სუსია ჩარეული. საერთოდ სუსი ძალიან აქტიურად ერევა, მინდა გითხრა პოლიტიკაში და არ არის ეს მათი საქმე, მათი ფუნქცია ქვეყნის უსაფრთხოება. რა თქმა უნდა ერევა. მე ვთვლი, რომ მე მგონია, რომ მათ არ უნდათ იმ ბერკეტების ხელიდან გაშვება, რაც ქონდათ ვანო მერაბიშვილის პერიოდში, რაც ქონდათ ბატონი ამირამიას ხელის პერიოდში. და რაღაცნაირად ცდილობენ, რომ ეს ბერკეტები, ასე ვთქვათ, შეინარჩუნონ. ამ შემთხვევაში არის პირდაპირ საბოტაჟი ახალი ხელისუფლების მიმართ. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობისა და საკრებულოს თანამშრომლები კი ამბობენ, რომ თვითმმართველობაში მიმდინარე პროცესები მათ მუშაობას აფერხებს. შეფერხებულია, იმიტომ რომ დაძაბულები ვართ, ასე თუ ისე გამგებელი თავის ადგილზე არ არის ის და ასე თუ ისე ყველაფერი პრობლემას ვიხდის, შეშინებულები ვართ ისა და მაგიტომაც არის, რომ შეფერხებით მიმდინარეობს ადგილობრივ თვითმმართველობაში სამსახური. ამ ფაქტს კატეგორიულად გამორიცხავენ სამცხე-ჯავახეთის გუბერნიაში. და თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია ნამდვილად შეფერხებით მუშაობს თუ არა რომელიმე მუნიციპალიტეტი? არა. ანუ გაქვს ინფორმაცია არ არის? ნამდვილად არა. დაემატება თუ არა ახალციხის გამგებლის საქმე, საკრებულოს თავმჯდომარის საქმე, მომავალი გვიჩვენებს. სამარჯიშვილი, რომელიც გამგებლის ინტერესებსაც იცავს და რევაზ მერაბიშვილისაც, ამბობს, რომ მერაბიშვილმა მომხდარის გამო პროკურატურას უკვე მიმართა.